მას ქერიზე განცხადება დღეს შეერთებული შტატების ელჩმაც გააკეთა. ველოდებით, რომ საქართველოში წინასაარჩევნო პერიოდში ხედვების, განსხვავების, მიუხედავად პროცესები, ძალადობისა და ძალის გამოყენების გარეშე წარიმართება. აცხადებს ბასი, რომელმაც საპარლამენტო არჩევნებს დღეს დილით პრეს-კონფერენცია მიუძღვნა. მნიშვნელოვანია უზრუნველყოფილი იყოს კონკურენტული გარემო, სადაც ყველა კანდიდატი შეძლებს ამომრჩევლამდე საკუთარი შეხედულების მიტანას. ასეთ იყო ელჩის პასუხი მერეთის ინციდენტზე, რაც შეეხება მას ქერის ამერიკელი დიპლომატი ინიციატივას დადებითად აფასებს და ამბობს, რომ მისი მოქმედების ვადები განხილვის თემაა. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდათ შესაძლებლობა არჩევნებამდე დიდი ხნით ადრე მიიღონ ინფორმაციის ფართო სპექტრი ქვეყანაში არსებული შეხედულებებისა და მოსაზრებების შესახებ. შეიტყვონ იმ გამოწვევების შესახებ, რომლის წინაშეც დგას ქვეყანა და ასევე იმ შემოთავაზებული ვარიანტების შესახებ, რომელსაც მოქალაქეებს პოლიტიკური პარტიების თავაზობენ, რითაც შეეცდებიან ამ გამოწვევების გამკლავებას. ეს მისცემს მოქალაქეებს შესაძლებლობას, რომ არჩევნების დღეს გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი. ხოლო რაც შეეხება ვადებს, ეს ნამდვილად უნდა გახდეს განხილვის საგანი.